უცხოეთის ამბები მოსკოვში ჟურნალისტებს აკავებენ ისინი საგამოძიებო კომიტეტის შენობასთან ნოვაია გაზეტას რედაქტორის სერგეი სოკოლოვის მხარდამჭერ არასანქცირებულ აქციას აწყობდნენ. სოკოლოვმა საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარის მუქარის გამო ქვეყანა დატოვა. ამის შესახებ მთავარმა რედაქტორმა დიმიტრი მურატოვმა განაცხადა გაზეთის დღევანდელ ნომერში. მურატოვმა დიაწერილი გამოაქვეყნა, სადაც ამბობს, რომ საგამოძიებო კომიტეტის დაცვამ სოკოლოვი ტყეში წაიყვანა და კომიტეტის თავმჯდომარე მას სიცოცხლის ხელყოფით დაემუქრა. ამის გამო სოკოლოვი იძულებული გახდა გადამალულიყო, განაცხადა მთავარმა რედაქტორმა. რუს ხულიგნებს პოლონეთიდან გააძევებენ. დეპორტაციის გადაწყვეტილება ქვეყნის შინაგან საქმე და სამინისტრომ ვარშავაში მომხდარი შეტაკების შემდეგ მიიღო. ევროპის ჩემპიონატზე რუსეთ-პოლონეთის თამაშამდე და შემდეგ ერთმანეთს რუსი და პოლონელი ფანები დაუპირისპირდნენ. ძალადობის გამო სპეციალური განცხადება პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. დონალდ ტუსკი გულშემატკივარს ფეხბურთისა და პოლიტიკის ერთმანეთისგან გამიჯნას თხოვს. პრემიერ-მინისტრი ჩხუბში მონაწილე ფანებს იდიოტებს უწოდებს. ეს არ იყო ომი პოლონეთსა და რუსეთს შორის ვარშავის ქუჩებში. ეს იყო ჩხუბი იდიოტებს შორის, რომლებიც ყურადღების მიქცევას ცდილობდნენ. მათი მიზანი იყო დაემტკიცებინათ, რომ უფრო მნიშვნელოვანი ადამიანები არიან, ვიდრე ხალხი და ჩემპიონატია. ჩვენი ამოცანა ხულიგნების დაკავება და დასჯაა. ეს იქნება საუკეთესო პასუხი. პოლონეთ-რუსეთის საფეხბურთო მატჩს ორი ქვეყნის გულშემატკივრებს შორის ვარშავის ქუჩებში შეტაკება მოჰყვა. ჩხუბის შედეგად დაშავებული რამდენიმე ადამიანი, რომელთა შორის სამართალდამცველებიც არიან, საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაპირისპირების აღსაკვეთად პოლიციამ ცხრემსადენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენა. დაკავებულია პოლონეთის 156 და რუსეთის 24 მოქალაქე. დაუმორჩილებელ რუს ფანებს ქვეყნიდან გააძევებენ. პროვოკაციების მიუხედავად პოლიცია ვითარებას სრულად აკონტროლებს. ასეთ მასშტაბურ სპორტულ ღონისძიებაზე მსგავს ინციდენტს არ გამოვრიცხავ. ცუდად იქცეოდნენ როგორც პოლონელი, ასევე რუსი გულშემატკივრები. ფეხბურთის ფანებს შორის ფიზიკურ დაპირისპირებას ვარშაველების უკმაყოფილება მოჰყვა. ისინი ფანები კი არა ხულიგნები არიან. ძალიან დიდი დრო დაგჭირდება, რომ ასეთი საქციელი აღმოიფხვრას. ხულიგნებს ვერასდროს მოუშორებთ. ჩვენი გულშემატკივრები რუსების მსგავსად მოიქცნენ. ეს სირცხვილია. მატჩი წარმატებულად დასრულდა, მაგრამ ფანებმა ყველაფერი გააფუჭეს. პოლონელი გულშემატკივრების განცხადებით მათი გაღიზიანება რუსების პროვოკაციულმა საქციელმა გამოიწვია, რომლებმაც რუსეთ-ჩეხეთის თამაშის დროს სტადიონზე საბჭოთა დროშა და ბანერი გამოფინეს წარწერით „ეს რუსეთია“. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი რუსეთს კიდევ ერთხელ აკრიტიკებს. ჰილარი კლინტონი მოსკოვის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა. რუსეთმა სირიის მთავრობას იარაღი გადასცა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით მოსკოვს საერთაშორისო ხელშეკრულება არ დაურღვევია და სირიას იმ სახის იარაღით ამარაგებს, რომელიც მოსახლეობის წინააღმდეგ გამოიყენება. რამდენიმე დღის წინ ინტერნეტში გავრცელდა კადრები, სადაც ჩანს, თუ როგორ ბომბავს რუსული წარმოების ვერტფრენი სირიის ქალაქს. confronted the Russians about stopping their არაერთხელ მოუწოდეთ რუსეთს შეეწყვიტა სირიის იარაღით მომარაგება. შეშფოთებას გამოვხატავთ უკანასკნელი ცნობების გამო. რუსეთმა სირია საბრძოლო ვერტფრენები გადასცა, რაც კონფლიქტის ესკალაციას გამოიწვევს. ვენეციას ტორნადოს მსგავსმა ქარბორბალამ გადაუარა. სანახაობამ ადგილობრივ მოსახლეობაში პანიკა გამოიწვია. ქარბორბალას ამსახველი კადრები ვენეციელებმა მობილური ტელეფონებით გადაიღეს. ექსპერტების შეფასებით ციკლონი ტორნადოს სიძლიერის არ იყო. ამის მიუხედავად ძლიერმა ქარმა ახლომდებარე კუნძულზე ხეები ძირფესვიანად მოგლიჯა და რამდენიმე რესტორნის შენობა დააზიანა.